Δίδατ Μάτλη Ερία, Ιρανής Πρεβαντέλη Χέλης Ουκλεβής, ειν ჩვენი საზრდალიან გააზრებული პოლიტიკისა საქართველოს მიმართ. მიმდინარე წლის 22 მაის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს ახსნა განმარტების გაკეთება მოუწია იმასთან დაკავშირებით, რომ ირანთან სავიზო რეჟიმის გამარტივება არ მოვაწინა აღდეგობაში საქართველოს დასავლურ ინტეგრაციასთან, თუმცა ფაქტია, რომ მსოფლიო პრესა ვაშინგტონის იმ ღელვარებაზე წერს, რომელიც მიხეილ სააკაშვილის მიერ ირანისთვის სავიზო რეჟიმის გამარტივებას და თბილისში ირანის პრეზიდენტის აჰმადინეჯადის დაპატიჟებას მოხვა. მაგრამ 2000 წელს ირანის პრეზიდენტისთვის შეთვლილი მოწვევა არ ყოფილა სააკაშვილის მხრიდან აჰმადინეჯადის თბილისში ჩამოტყუების ერთადერთი მცდელობა. 2006 წლის 30 მაისი. გამოცემა კავკას ევრონიუსი წერს. საქართველოში იმყოფება ამერიკელი სენატორი მაკეინი, რომელმაც თბილისში გამართულ პრესკონფერენციაზე დადებითად შეაფასა მიხეილ სააკაშვილის მხრიდან ირანის პრეზიდენტის საქართველოში დაბადიჟება. ანუ საქართველოს პრეზიდენტი უკვე 4 წელია ცდილობს ნეჯერთან პირდაპირი კონტაქტი დაამყაროს, თუმცა ირანის პირველი პირი საქართველოში არც 2006 წელს გამოჩენილა და სააკაშვილს 2010-ში წუარი უთხრა მოწვევაზე. მეტიც, ირანის პრესა რამდენიმე დღის წინ ავრცელებს ინფორმაციას, რომ ისრაელის სამხედრო ძალები საქართველოს ტერიტორიაზე განლაგდნენ და ირანზე შეტევისთვის ემზადებიან. საქართველოს ტერიტორიაზე თუ არ ჩავთვლით ოკუპირებულ ტერიტორიებზე მყოფ რუსულ სამხედრო ბაზებს, რომელიც საფრთხეს უქმნის მთელ რეგიონს, არავითარი სამხედრო ბაზები არ არის და არც არასოდეს არ იქნება. თურქეთს ერთი ორჯერ დიდი ირანი. ქართული მხარე ამ ინფორმაციას უარყოფს, თუმცა როგორც ექსპერტები აცხადებენ, ამას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. ირანი მიხეილ სააკაშვილში საფრთხეს ხედავს. საქართველო რაღაცა ძალიან დიდ ჩარში გაეხვევა. ანუ ისე ავანტურა ბატონო. რა თქმა უნდა, ეს ავანტურაა, რა თქმა უნდა. ახლა თქვენ ხო გესმით ირანის მხარედან განცხადება, რომ ისრაელის სამხედრო ბაზა შეიძლება იყოს საქართველოს ტერიტორიაზე. აქ უკვე მეორე ხარისხოვანია, მართლა არის თუ არ არის. აქ არის უბრალოდ ირანის პრეტენზია, რომ აი მე ხიფათი მელოდება საქართველოსგან. ახლა ირანს ხიფათი რომ ელოდება საიდანღაც, ეს უკვე რას ნიშნავს? პროვინციასაც ნიშნავს. პანიკური შიში არ მიდება. ამ ლოგიკით რო გაგზელდეს ეს ამბები, სავსებით შესაძლებელია, რომ ირანმა თავისი იარაღი გამოსცადოს საქართველოზე. აქვე დღეს ვრცელდება ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს დირექტორის ექსკლუზიური ინტერვიუ, რომელიც მსოფლიოს ირანის მიერ ბირთული იარაღის გამოყენების საფრთხის შესახებ აუწყებს. ლეონ პანეტა აცხადებს, რომ თეირანს ორი ბირთული ბომბი 2012 წლისთვის მზადექნება. ფიქრობ, სანქციების სათანადო შედეგი მაინც ექნება. ის ფაქტი, რომ სანქციების დაწესებას ირანის ისეთი მოკავშირე ქვეყნების დათანხმდნენ, როგორიც რუსეთი და ჩინეთია. ეს მიუთითებს იმაზე, რომ თეირანის განმოსალოდნელი საფრთხე მართლაც სერიოზული იყო. თავის მხრივ BBC აცხადებს, რომ ვაშინგტონი თეირანს ბირთული პროგრამის გაგრძელების გამო სანქციებს უწესებს. ვაშინგტონის მიერ მომზადებულ დოკუმენტში საუბარია ირანის ბირთულ პროგრამასთან კავშირში მყოფი ირანელების საზღვარგარეთ გამგზავრების აკრძალვის გაგრძელიერებაზე და მათი ანგარიშების გაყინვაზე. მოსალოდნელ სანქციებს შორის ასევე საზღვარგარეთ ირანული ბანკების საქმიანობის შეზღუდვაა დასახელებული. დასავლეთში განვითარებული ამ მოვლენების ფონზე მიხეილ სააკაშვილი 17 მაის თეირანიდან დაბრუნებულ თურქეთის პრემიერს რეჯეპ ტაიპ ერდოღანს ბათუმში ხვდება, რომელმაც თეირანთან მიაღწია შეთანხმებას თურქეთში დაბალ დონეზე გამდიდრებული ურანის შეტანის სანაცვლოდ ირანს ბირთული რეაქტორისთვის საჭირო ბირთვული საწოვი მიაწოდოს. მიხეილ სააკაშვილმა ამას დიპლომატიური გამარჯვება უწოდა. მე ძალიან ნერვიულობდი იმის თაობაზე, მოასწრებდა თუ არა ბატონი ერდოღანი ბათუმში ჩამოსვლას. თითოეული ჩვენგანის ბედი დამოკიდებულია რა მოხდება ირანის ბირთული პროგრამის გარშემო. პატარა ქვეყნებისთვის ეს სიკვდილ სიცოცხლისა და გადარჩენის საკითხია, აცხადებს სააკაშვილი. ფაქტია, რომ საქართველოს ხელისუფლება აჰმადინეჯადის მოხიბულას ცდილობს. აქტიური ვიზიტები თეირანში მიმდინარე წლის იანვრიდან იწყება. საგარეო საქმეთა მინისტრი ირანის პრეზიდენტთან ერთად ირანის პარლამენტის თავმჯდომარესაც ხვდება და დასავლეთისთვის დამაინტრიგებელ განცხადებას აკეთებს, სადაც არ უნდა იყოს საქართველო, რომელ ალიანსში ან ორგანიზაციაშიც არ უნდა გაწევრიანდეს ოფიციალური თბილისი, არასდროს წავა ირანის წინააღმდეგ. გრიგოლ ვაშაძე. გარდა ამისა, უახლოეს დღეებში თეირანში გამგზავრებას უკვე ქართველი პრემიერ-მინისტრი ნიკა გილაური გეგმავს და აქვე ვრცელდება ინფორმაცია, რომ საქართველო ირანისთვის იარაღის მიყიდვაში აეჭვმიტანილი. ისრაელის ჯარების საქართველოში გადმოსროლის შესახებ გავრცელებული ინფორმაციის შემდეგ ირკვევა, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში საიდუმლო ვიზიტით გაემგზავრა. მიზეზი ირანთან შექმნილი გაუგებრობის გარკვევაა, რომელსაც, როგორც პრესა წერს, დასავლეთი ნერვიულობას განაგრძობს. მიხეილ სააკაშვილი ირანთან გაუგებრობაში 3 წლის წინაც აღმოჩნდა.
ეს ფარული ვიდეო ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს თანამშრომლობის მიერ თბილისში, სასტუმრო ძველ თბილისშია ჩაწერილი. ამერიკული სპეცსამსახურების ძიების ობიექტი ირანის მოქალაქე ამირ ჰუსეინ არდებილია. ირანელი იარაღით უკანონოდ ვაჭრობაშია ეჭმიტანილი. არდებილი ამ ჩანაწერის გაკეთებიდან მალევე თბილისში დააკავეს და მიუხედავად იმისა, რომ ის თავს დამნაშავედ არ ცნობდა, მისი ამერიკის შეერთებულ შტატებში ექსტრადირება მოახდინეს. პრესით გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, ამერიკელმა და ქართველმა სპეცსამსახურებმა ეს ოპერაცია ერთობლივად ჩაატარეს, თუმცა ექსპერტები პირად საუბრებში გამოთქვამენ ვარაუდს, რომ დასავლელმა სპეცსამსახურებმა ქართული მხარე საკმაოდ ცუდ თამაში ფაქტზე დაიჭირეს. მაგრამ მათივე პროტეჟე სააკაშვილის ხელისუფლების სკანდალში გახოვას მოერიდნენ და საქმე ყოველგვარი პიარის გარეშე დახურეს. ეს თემა გრიგოლ ვაშაძის თეირანში ვიზიტის დროს 3 წლის შემდეგ გახმაურდა, რადგან თეირანი ამერიკის შეერთებულ შტატებს არდიბალის ირანისთვის გადაცემას თხოვს. დასავლეთი კი ეჭვობს, რომ თბილისში იარაღით უკანონოდ ვაჭრობისას დაკავებული ირანელი თეირანისთვის განსაკუთრებულ ღირებულებას წარმოადგენს და ექსტრადიციაზე თავს იკავებს. ვაშაძე კი თავის მხრივ თეირანს საქმის მოგვარებას პირდება. გეოპოლიტიკური პასიანსის დეტალები არამარტო ქართველი, არამედ უცხოელი მიმომხილველებისთვისაც კი აღმოუცნობი რჩება. ანალიზი მარჩიელობას ამერიკის შეერთებული შტატების მოქმედი პრეზიდენტის ბარაკ ობამას ყოველასთვის ცნობილმა დემოკრატიულმა შეხედულებებმა და ამასთან წინააღმდეგობაში მოსულმა რესპუბლიკურმა საგარეო პოლიტიკამ დაამსგავსა. ჯერ კიდევ ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებამდე ნათელი იყო ობამას და მაკეინ შორის სხვაობა. როგორც ვაშინგტონის ინტელექტუალურ ცენტრად აღიარებული ატლანტიკური საბჭოს საინფორმაციო ბლოგზე წერენ, მაკეინს ირანი ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე დიდ გამომწვევად მიაჩნდა. ის ყოველგვარი დიალოგის წინააღმდეგი იყო. ობამა თავის მხრივ დაჟინებით ითხოვდა თეირანის რეჟიმთან არამხოლოდ მოლაპარაკებას, არამედ საუბარს ყოველგვარი წინაპირობის გარეშე. ექსპერტებისთვის მოულოდნელობების დრო დადგა. პროგნოზების გაკეთება არაპროგნოზირებადი ხელისუფლების პირობებში შეუძლებელია. მთელი უბედურება არის, რომ ჩვენ შეიძლება არცერთ სარტყელში არ აღმოჩნდეთ და ამ სარტყელების საზღვარმა გაიარო საქართველოს ტერიტორიაზე. გეოპოლიტიკური ტექტონიკური ხაზი გაივლის ქართულ სოფლებს, არ გაიარა აგერ. ხო ნახეთ, აფხაზეთი ცხინვალის რეგიონი არის რუსების ხელში, დანარჩენი საქართველო დავარქვა ეს პირობიდან ამერიკის გავლენის ქვეშ. ქართულ სოფლებზე განდის ეს. და ახლა ამას უნდა დაემატოს ისლამური ტექტონიკა, იქ შიგნით სუნიტური და შიიტური, ცალკე ისრაელის ინტერესი, ცალკე სომხეთის და აზერბაიჯანის ინტერესი, ცალკე ჩრდილოეთ კავკასიელების ინტერესი. იქ ჩრდილოეთ კავკასიელებში იქ ორი მიმართულება, ერთი საერო კვათ მასხადოვის ფრთა იყო, რომელიც დღეს საკმაოდ შესუსტებულია და არის კიდევ ვაჰაბიტური ფრთა, ანუ რელიგიური ფრთა, რომელიც კიდე ცალკე ინტერესებს ატარებს. ცალკე არაბების ინტერესი მოდის იმ არაბებში, ცალკე არის საუდის არაბეთის ინტერესები, ხო? აქ აი ყველთელი ფულია, რა თქმა უნდა. სააკაშვილისთვის ფულია ეს. აქ სახელმწიფო ინტერესი. აი რა უნდა მოიგოს ამით საქართველო, მითხარ? რაღაცა ძალიან ცუდი რო ხდება ჩვენთან დაკავშირებით, ეს ფაქტია და სააკაშვილი რო ამაში გარეულია და მერაბიშვილი დარწმუნებული ვარ. ქართულ მხარეზე გაცილებით მშვიდად არის ირანის ელჩი საქართველოში მაჯიდ სამაძე საბერი, რომელმაც მაესტროსთვის მიცემულ ექსკლუზიურ ინტერვიუში განაცხადა, რომ ირანზე თავდასხმას ახლა ვერავინ გაბედავს, წინააღმდეგ შემთხვევაში ის სერიოზულ გაკვეთილს მიიღებს. ირანის საკმაოდ ძლიერი სახელმწიფოა. მას აქვს დიდი პოტენციალი და ამერიკის შეერთებულ შტატებს არ შესწევს სუნარი, რომ დაუპირისპირდეს ირანს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შესანიშნავად იცის ირანის შესაძლებლობები და თუ რა შეუძლია ირანს. ამიტომ ის თავს შეიკავებს აგრესიის დაფიქსირებას. რას თამაშობს ხელისუფლება და ხომ არ მოყვება საქართველო დემოკრატიული იდეალების და რესპუბლიკური აგრესიის წნეხ შორის? ჯერჯერობით ეს და კიდევ სხვა ბევრი შეკითხვა უპასუხოდ რჩება, თუმცა ფაქტია, რომ მიხელ სააკაშვილის ხელისუფლებამ ბირთვული მოზაიკის აწყობაში მონაწილეობა გადაწყვიტა.